იცოდით თუ არა, რომ კოსმეტოლოგიას აქვს სულ სამი მიმართულება. პირველი, ეს არის დაზიანება, მეორე, ეს არის აღდგენა და მესამე არის დაცვა. აი ამ სამი ელემენტისგან შედგება მთლიანად ტანის მოვლის პრინციპი, როგორც პროფესიულ კოსმეტიკაში, ასევე, რა თქმა უნდა, სახლის მოვლაშიც. ამიტომაც, ჩემო კარგებო, სულ ყოველთვის გავითვალისწინოთ, თუ გვინდა მივიღოთ რაღაც შედეგი, ჯერ ის ძველი უნდა დავშალოთ, მერე უნდა ის აღვადგინოთ, იმიტომ რომ მხოლოდ აი ესეთი პრინციპით ჩვენი კანი რეაგირებს და იწყებს გააქტიურებას და ახალი უჯრედების გამომუშავებას, შედეგადაც ვიღებთ უკვე გაჯანსაღებულ კანს და მერე მის დაცვას. ამიტომაც, ჩემო კარგებო, გაითვალისწინეთ. ოღონდ ამაშიც, რაც მთავარია და ძირითადი, რასაც მე ძალიან ბევრ ჩემ გამომწერს მოუწოდებ, არ გადააჭარბოთ არც დაზიანებით, არც აღდგენით და არც დაცვით. აბა, როგორც ყოველთვის, საუკეთესო არჩევანს გისურვებთ.